BMG საქართველოს დიდ გასტრონომიულ გამოფენას ირჰა 2019-ზე მიემგზავრება მთელი საქართველო, არა რა თქმა უნდა, ამ საქმის ნამდვილი პროფესიონალების შვიდი ახალგაზრდა მზარეული, შეფზარეულ ლევან კობიაშვილის ხელმძღვანელობით 25-დან 30 იანვრის ჩათვლით ქართულ კერძებს და ღვინოს ქართულ სამზარეულოს წარმოადგენენ. კი ბატონო, დიდი კულინარიული ზეიმიგებნება და ამ გამოფენის პარალელურად იმართება მსოფლიოს ყველაზე დიდი გასტრონომიული ჩემპიონატი ბოკუს დორ 2019 ესეც ამ გამოფენის და ჩემპიონატის ორგანიზატორები ერთი და იგივე გუნდია, ჩემო ბატონო, მათთან ორწლიანი მოლაპარაკებების შემდეგ საქართველო გახდება სწორედ ბოკუს დორის გასტრონომიული ოჯახის წევრი. ეს დიდი ამბავია და აქ კიდევ მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს 2022 წლის მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატზე მოსახვედრი ბრძოლა გამართება. რამდენი რამ მოუსწრიათ ერთად. მე ძალიან მადლობელი ვარ, რომ ეს თემა საქმიანი დილის განხილვის და მსჯელობისაგანი აღმოჩნდა და მიხარია, რომ მას მინდოდ სტუმრებს. დალი ცატავა, გასტრონომიული კულტურის მკვლევარი, ქეთი გვიჭიძე, კულინარიული ექსპედიციის ხელმძღვანელი, დავით ღემალაძე, რომელიც თავდაპირველად ახალი ამბების სტუდიიდან შემოგვიერთდება, იგი ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა. და ნუ ხა ეს ყველაფერი, აბა როგორ მოხდებოდა ლევან კოქიაშვილის გარეშე? არც მოხდარა. დიახ, მეოთხე სტუმარის ვარ, ლევან კოქიაშვილია, რესტორატორი, გასტრონომიის დამფუძნებელი. მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა დილამშვიდობის. მიხარია, რომ ხართ ხელშეკრულებული. გვაქვს და თან ისე, რომ 2019 იანვრის დიდ ორთაბრძოლებთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ, რომელიც ქართულ სამზარეულოს ეხება. ლევან, მოდი დავიწყებ შენგან. რა ხდება? მე და გიორგი მკითხელი წარდგენები გავაკეთეთ ამ სახელების და ორთაბრძოლების და დიდი ამბების, მაგრამ ჯამში რას წარმოადგენს? ჯერ დავიწყოთ იმ შეჯიბრით, რომელიც იქნება იანვარში, იანვრის მიწურულ, სადაც 7 ქართული ახალგაზრდა წარმოადგენს ქართულ სამზარეულოს. დიდი ამბავი რატომ არის? შენზე უკვეთ ახლა ამას ვერავინ ვერ მოყვება. დიახ, პირველ რიგში საქმიანი და გემრიელი დილამშვიდობისა და იმის გამო ხარაშენ. ყოველთვის ჩვენ გვერდზეთ გახართ და ესეთერიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ზოგადად და ამისთვის უღრმესი მადლობა ყველა თქვენს წევრს და კოლექტივს პლიანად. რაც შეეხება თვითონ ამ ბოკუს დორის შეჯიბრს, თვითონ სირხას გამოფენას, ეს არის დიდი შრომის საფუძველზე. რამოდენიმეჯერ ვიყავით ჩასულები, მეხუმრებოდი ხოლმე ხანდახან, საერთოდ არ ახარო რაღაც საქართველოსიო და მივახციეთ რაღაცნაირად იმას, რომ სფერო, რომელიც ალბათ სხვა სფეროები როგორც არის საქართველოსი, რომ იწყებს განვითარებას ახლა და ასე ვთქვათ, უფროსი და ახალგაზრდა თაობას შორის მიდის, აი ესეთი რაღაცა ვირტუალური თუ ხო, აი რაღაც ასპარეზი მიდის, იმიტომ რომ უფროსი თაობას ცოტა განსხვავებული აზრები აქვს, ახალგაზრდა თაობა მოდის სრულიად სხვა აზრებით და აი მის შეხამება და შეთანხმება ძალიან რთულია. აქ ნაგამდნარი პრობლემები ბევრია. რას შეგიძლია შეადარო ეს ღონისძიება, ანუ მარტივი რო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის ახსაქმელად, გინდა სპორტიდან, გინდა ვიცი პოლიტიკა, აი რა რანგის და რა დონის ასპარეზია და რა რანგის პლატფორმა? აი მე ჩვენ ვერც მოვიფიქრეთ, ოლიმპიადა ძალიან კაი სიტუაცია, ანუ დიახ, ოლიმპიადა მაგალითად ფეხბურთში მსოფლიოს ჩემპიონატია ამ რანგზე ვარ. დიახ, დიახ, აი ეს რანგი არის და ზუსტად ამიტომაც, ანუ ხშირად ახლა ძალიან ბევრი შრომა გავწიეთ და რატომ იყო ასეთი რთული მოხვედრა ამ გამოფენაზე ჯამში და ამ შეჯიბრში ჩართვა საქართველოსი? რა ეტაპების გავლა დაგჭირდა და რითი ვარ წარმოდგენები, თუ კი ასეთი ჯერ ბრძოლები გვაქვს ჩვენ თაობათა აქ ადგილზე? დიახ, ანუ ის რა არის, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ ოჯახში იღებენ, დაინახონ ქვეყნის, ანუ საინტერესო იყოს გასტრონომიულად. ანუ ესეთი ქვეყნები მსოფლიოში არ არის ბევრი, ანუ თავარი ამ ყველაფერში მაგალითად რეგიონალურობა, ხო? ანუ ჩვენ აქვს 14 რეგიონი და უფრო მეტიც რეალურად შეერთებულია შემდეგ შეს რეგიონები, ანუ დავანახეთ რეგიონები, დავანახეთ პროდუქტების უამრავი სახეობები, რომლებიც ჩვენ თვითონ არ ვიცით ქართველებმა. დავაინტერესეთ ამით, გაკვირვებული იყო თვითონ ამ ბოკუს დორის პრეზიდენტი იმ ბუნებით, რასაც ჩვენ ვანახებთ. მიუხედავად იმისა, რომ 25 წელი არის გასტრონომიაში ადამიანი, საქართველოს შესახებ ერთი სიტყვაც არ იცოდა. კიდევ კაი ეს ბორდოს გამოფენა ძალიან ხშველის ყოველთვის. დიახ, ღვინის გამოფენა, იმიტომ რომ იქაც ხო არის ნაცნობობა და უცებ გადაურეკა ვიღაცას, ეთყობა იქ ხელმძღვანელი იყო და ეგრევე ბოდიშიო გითხრა, ეგ როგორ არ ვიცოდიო, ამ ხელა კაცი ვარო და ექსპერტი ვარ სფეროშიო და საქართველოს შესახებ როგორ არ ვიცოდიო, ასე.
თქვა. Და აი ესეთმა, ანუ ჩვენს გვერდზე მეზობელი ქვეყნები ხო, აი ვინც არიან ხო, მაგალითად 4-5 წელია ცდილობენ ჩვენზე მეტხანს ცდილობენ შესვლას ამ იმაში რა ქვია ორგანიზაციაში და ჯერჯერობით ვერ მოახერხეს ანუ. Და აი ღინო მითამაშაც არის. დიახ, დიახ, ალბათ აი ქალბატონ დალის დავით ახკები. ხო, რახან თქვენსკენ გადმოვიდა თქვენივე თემით და ლევონმა იდეაში შესავალიც გააკეთა თქვა ბორდოდან გამომდინარე ცნობადობაში ერთია ეს პირადი კომუნიკაციები, რომელიც ნუ ცალსახა არისო, ყველგან მნიშვნელოვანია. დღევანდელ სოფლიოში ყველგან და მე კაცმა რომ თქოს, მე თუ მკითხა ყოველთვის ასეც იყო და ყველა სფეროში ასეა, მაგრამ გადამწყვეტი როლი ჩვენთვის, ვიდრე მის მნიშვნელობაზე და თქვენ შეფასებებზე გადავალთ, მაინც ქართულმა ღვინომ ითამაშა? ეცით რა არის, ქართულმა ღვინომ ითამაშა, ზეზოა და მზიას აღმოჩენა ითამაშა, ეს სოფლიო გადატრიალება იყო ანთროპოლოგიური ძირითადად. და მე როდესაც ღვინის ქვევრში დაყენების ტექნოლოგია იუნესკომ არამატერიალურ ფასეულობათა ნუსხაში შეიტანა, იუნესკო ზრუნავს, ძალიან მარტივად რო თქვა, რომ ეს არ არის მარტო შენი საკუთრება, ეს არის სოფლიო საკუთრება და მე დაგეხმარები, რომ შენ შეინარჩუნო. და რა საკურველია, ღვინო თან ყოველთვის მოიაზრება საკვები და ამან განაპირობა, რომ ჩვენი საკვებიც ძალიან პოპულარული გახდა და უცებ ღვინოსთან ერთად აღმოაჩინეს, რომ ეს სულაც არ არის რაღაცა ბანალური, რასაც იცნობს მსოფლიო. და ჩვენი სამზარეულოს მთავარი მახასიათებელი ისეთი რაღაცეებია, რაც ძალიან საინტერესოა, იგივე ფხალეული, იგივე აჯიკები და სოუსები, იგივე გულსართიანები, გულსართიანები, ანუ ცომი თავისი გულსართით. და მე რომ როგორც პიცა არის გლობალური პროდუქტი, ზუსტად ისეთივე შანსი აქვს ჩვენ ხაჭაპურს და გულსართიანებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი მადლობა აქ პირდაპირ ეთერში ლევანის ინიციატივა იყო, რომ მულტიდისციპლინარული ჯგუფი შეუქმნით სამეცნიერო და იკვლევს გულსართიანებს. და თქვენ წარმოიდგინეთ ოფიციალურად, აი რომ დავარეგისტრიროთ, სადღაც 60-მდე გულსართიანი გვაქვს და ყველა არის საკრალური დანიშნულების, რიტუალური, სასწაული რაღაცეები გვაქვს და ამაზე უნდა წერონ ბლოგერებმა ზუსტად ისე როგორც არის და უშუალოდ უნდა იმუშაონ მეცნიერებმა. მეცნიერება არ იყო ჩართული, ეს იყო ჩვენი პრობლემა. და ყველაზე საინტერესო არის, რომ აი მეცნიერი რო იკვლევს ხო სამეცნიერო წრე, მე ბიზნესს უნდა გააცნოს. ბიზნესმა არ ჩართო ძალიან ხშირად მეცნიერები და აი ეს აკნინებს. თუნდაც დავუშვათ ერთი მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო ხო, ჩვენ მე-11 საუკუნედან გვაქვს ტერმინი აშნაგირი. კი ბატონო. და მე-12 საუკუნეში უკვე წარმოედგინეთ რუსთაველს აქ მოხსენიებული და თვითონ გვარი მეღვინე თუ ხუცესი ხო აი ამ ჭაშნაგირების ხელმძღვანელს ნიშნავს ხო უფროს. და მე რა ვიცი, ეს ჩემი პირადი სურვილია და ოცნებაა, რომ სომელია კი არ ვიხმაროთ. ვიხმაროთ, იმიტომ რომ ჭაშნაგირი, იმიტომ რომ ტერმინის ქონა ისტორიო სემიოტიკურად ნიშნავს იმას, რომ შენ საკუთარი დამოუკიდებელი სამზარეულოც ქონდა, ღვინის სამშობლო რახან ხარ, ესე იგი აუცილებლად უნდა ქონდეს, არა ეს ცნებები. და ჩვენ ეს გვაქვს. ამიტომ მეცნიერების, ბიზნესის, პოლიტიკის სტანდემი ძალიან დიდ როლს ითამაშა. კაპიტან დალი, რა შანსი უჩდება საქართველოს მთელი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ეს ის შეფასებითი ნაწილია, რომელიც პირადად თქვენგან, როგორც გასტრონომიული მკვლევარისგან მაინტერესებს, ამ პლატფორმიდან გამომდინარე. ის გზა, რაც ქართულმა ღვინომ გაიარა, ნიშნავს თუ არა, რომ ჩვენ შევედით ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ პლატფორმაზე და იმითი, რაზეც იგივე ლევან ქოქიაშვილი ძალიან დიდხანს და ბევრ საუბრობდა და შრომობდა, ამითი ჩვენს გასტრონავტიკას რაღაცა პირველი, ამ შემთხვევაში სერიოზული განაცხადის გაკეთება შეუძლია. იმის გარდა, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ბლოგი, მუდმივი წერა, ჩვენზე აღიარება და ამდაგვარი. დიახ. იცით რა არის, რა შანსი აქვს და ძალიან დიდი შანსი აქვს და რატომ? თვითონ ეს ბოგიზდორი, ოქროს ბოგიზი, ხო? აი ისეთი ფესტივალია, ასე ვთქვათ, როგორიც და აქ მონაწილეობის მიღება თუნდაც ან რაღაც ნომინაციაზე პრეტენზია ნიშნავს დაუშვათ როგორც ნობელი, როგორც მსოფლიო ჩემპიონატის ლაურეატო. აი ესეთი დიდი რაღაცა მასშტაბური ღონისძიება. იგივე ჩვენი მეზობელი დიდი ქვეყანა, რამდენი ხანია ცდილობს რომ თუნდაც ფინალში გავიდეს. ვერაფრით ვერ გავიდა. მიუხედავად იმისა, ძალიან დიდ ინვესტიციასაც დებენ, ბიზნესიც ეხმარება, პოლიტიკაც ეხმარება, ვერაფრით, იმიტომ რომ ჩვენ დამოუკიდებელი ორიგინალური სამზარეულო გვაქვს. უბრალოდ ხელის წაშველება გვჭირდება და ძალიან კარგად შეფუთვა.
მარკეტინგულად. კეთი, რას საჭიროებს ეს ყველაფერი? Ძალიან უცბად ხო არ ავწიეთ ამ შემთხვევაში მაზანდა გულისმოფრო პირდაპირ ბოგიუსდორი, იმიტომ რომ ეს იმ ენთუზიაზმით არის იმ ადამიანების, ვინც ამაში ყველანი ჩართულები იყვნენ და ხართ. პერსპექტივებიდან და შეფასებამდე მითხარი, ვინ უნდა იყოს ჩართული საიმისოთ, რომ ერთგულება ქართული გასტრონავტიკის დაახლოებით იგივე იყოს, როგორც აქ თქვა მაგალითად ქართულ ღვინოს თუნდაც. ესე იგი, პროცესები რეალურად დაიწყო რამოდენიმე წელია. ოღონდ დაიწყო ცალკეულად, ასე ვთქვა, ლევანმა, რომელმაც ძალიან ბევრი იბრძოლა ამისთვის ცალკეულად. Да ხალბატონი დალი, რომელიც წლები ამ კვლევას აკეთებს, მე რომელმაც ჩემით დავიწყე ეს ექსპედიცია და უცებ მოხდა ისეთი ფაქტი, აი ჩვენთვის წარმოუდგენელი ალბათ, რომ უნდა გავერთიანებულიყავით ერთი ნიშნის ქვეშ, ეს საჭირო ერთი მიზნისთვის და თითქოს ეს დაიწყო ბუნებრივად. კი არა, ბუნებრივად დაიწყო. და მოხდა ისეთი, აი ჩვენთვის წარმოუდგენელი ალბათ, რომ საქართველოს კულინარია უნდა გავხადოთ პოპულარული. ანუ პოპულარიზაციის გარეშე ვერაფერს ვერ მივახწევთ და ამისთვის ვიბრძვით ყველაინ და დიდი მადლობა ლევანს ამისთვის, მართლა რომ ასეთი ნაბიჯი. საუბარი რომ საჭირო არის კარგი მარკეტინგული შეფუთვა, კარგი უფრო მეტი აქტიურობა ბიზნესის სახელმწიფოს. დღეს რა ეტაპზე ვართ, რა გვჭირდება და მე რა უცოდნა გადავიდეთ უკვე მონიტორინგს აკეთოს განან, აი ვისგან რა შეიძლება გახდეს ამ ერთი კოლგის ქვეშ გაერთიანებული სხვადასხვა პროფესიის თუ მიმართულებით მომუშავე ადამიანების იმისათვის, რომ სწორედ მიზანი იყოს მიღწეული. აი მაგალითად, როდესაც ამ პროექტზე დავიწყე მე პირადად მუშაობა, აღმოვაჩინე, რომ აი ტაილანდი, ტაილანდური სამზარეულო 2000-იანი წლების დასაწყისში სახელმწიფომ 14 მილიონი დოლარი ჩადო იმისთვის, რომ ტაილანდური სამზარეულო გამხდარიყო პოპულარული. და დღეს ჩვენ რასაც ვხედავთ, რომ თქვათ ბრიტანეთში, ლონდონი ავიღოთ, ხო? 2003 წელში ლონდონში იყო რამოდენიმე ტაილანდური რესტორანი და დღეს, ანუ სახელმწიფოს ჩართულობით, როგორც ეს ხდება თქვათ ღვინის პოპულარიზაცია, როგორც მოხდა, აი ზუსტად ასეთი მიმართულებით გახდა დღეს რასაც ჩვენ ვღებულობთ ტაილანდური სამზარეულოს მხრივ და ასევე რამოდენიმე წელია რუმინეთმა და უნგრეთმა დაიწყო იგივე ჩართულობა, იმიტომ რომ აი რო შევადაროთ მოდას, მე თვითონ პროფესი დიზაინერი ვარ, მაგრამ მივატო ყველაფერი და აი მოდას შევატარებ. ანუ მოდა ქმნიდნენ დიზაინერები, იყო ძალიან ტრენდული და აი წლებ 2000-იან წლებში უკვე, აი ვთქვათ ეხლა, ყველაზე პოპულარული გახდა კულინარია. ფაქტობრივად ჩვენი მიზანი ახლა არის, ესე შევადარებდი, რომ ვიყოთ გვასალიები და ანუ ფურორი უნდა მოვახდინოთ კულინარიაში, სხვა გზა არ გვაქვს. მაგრამ ერთ რაღაცას დავუმატებთ, შეიძლება თქვენის ნებართვით, მოკლედ თვითონ ეს პოლ ბოკიუზი მე-18 საუკუნიდან შთამომავალი იყო გასტრონომების ოჯახის და მან მოახდინა გადატრიალება ამ სფეროში და მისი ძირითადი იდეა, ანუ ნუველ კუზინ, რაც ახალი სამზარეულო არის, ხო, რაც ტრენდულია დღესდღეობით, მისი მამა მთავარია, მაგრამ მისი პრინციპი იყო, რომ თანამედროვე დიზაინი, მარტივი სოუსები, ძალიან მარტივი, მარტივი რეცეპტები, მაგრამ ავთენტური გემო და ჯანსაღი პროდუქტი. და სწორედ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მართლა მისია, რომ ის ქართული ნაციონალური გემო არ დაუკარგოთ, მაგრამ მიწოდება იყოს როგორც შესაბამისი. ჩვენ დავით ყემალაძესთან ვინაცვლებთ. დაპირებული ჩვენი კიდევ მეოთხე სტუმარი, რომელიც გახლავთ ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე დივამშვიდობის, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბატონ დავით. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენი შეფასება იმ ფაქტისა, რომ საქართველო წარდგება ბოკიუსდორზე, რა შესაძლებლობებს უხსნის ეს ჩვენს ქვეყანას და რეალურად რაზე არის უკვე ის მაზანდა, რომელიც მე წეღან ვახსენე, რომ უკვე ძალიან სრულად ახალ მაღალ ნიშნულზე გავიდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ თემით დაინტერესებისთვის. თავარია დიდი მადლობა ბატონ ლევანს, რომ ჩაგხვდო ამ საქმეში. და სწორი ბრძანდებით აბსოლუტურად, როდესაც იძახით, რომ ეს თამასა და ეს ასე ვთქვათ
Kamut Oba Sakmout Nishno Monia, the Sapas of his Gabloid, Ros Chenny Quernist. Kieseada Amashitari Chenny Hasiatur, Ratsas got extremal Uratuna, Antavizio, Tan Mover got me, all the Chantuashi, Goniaro, Mamutanas, Hilseo, Gavart, Tavsimitor, Tundats, Rinoxen at Quenda. Ruinis Bolodroindelits Armat Ebebis, Hodeswa, Quat I am Industria, she's for the Swami Martulu with Quazilus. In Missa Puzlosro, we were out to Akats, Armat Ebulu, Raska, Asapurulia, Mudisi Samusha, Beki, the Chasat Arielida, Est Argena, Zustat, Asset Quatamo Jaxigar Teneba, Udides Patius, Asset Quat. Tanardak avshi rebuli magram. Pirul rikshi esaris sakartvelos aset ukat kidev ertkhel gazhghereba quradghebis mikseva da es uke kompleksia qualoperi ertmanetan es ari ghvino es ari uke kulinaria es ari turizmi რაშიც ალბათ თითეული ჩვენთანგანი თქვენ რა ფორმით იქნებით ჩართული სააგენტო რა ფორმით იქნება ამაში ჩართული და მომავლისთვის თქვენ თქვით რომ კიდე უფრო მეტს გააკეთებთ აი რაში გამოიხატება ეს მხარდაჭერა და როგორ წარმოგიდგენიათ სახელმწიფოს როლი ამ ყველაფერში სახელმწიფოს როლი აი ქალბატონებმა წაღანისაუბრე ზუსტად ამაზე რომ ზუსტად სახელმწიფო არის წამახალისებელი და გარკვეულწილად პოლიტიკის განსაზღვრელი ამა თუ იმ მიმართულებით რაც თავარი დამხმარე იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. Გარდა იმისა, რომ ძალა ერთობაშია და ერთად უნდა ვიყოთ ყველანი, სახელმწიფო ზუსტად თავისი თქვათ შესაძლებლობებით ფინანსური იქნება თუ პოლიტიკური, ზუსტად ამას უწყობს ხელს. Magram ესეთი ფაქტის წინაშე ვართ, რომ რაღაცა კაზუსური მდგომარეობაა, რომ თვითონ კულინარია და თვითონ საჭმელი სამზარეულო სუფრა უწყებრივად ესე არც და არ იყო აქამდე. Got Shepoba, Arts, Tutsreba, Sarconi, Masatorbus, Gulisfoda, Albat, Esikneva, Ratsbizgi, Cargo Olirom, Mitumetis, Garamus, that's the Sopusman, Bisaset, Yakshi, Kamuch, the Sarats, Mimatul, Ratsipi, and Shepes, and that's serious with Department, the Chamakal, that's a complex surat, a work tower by the Summit Neuro Kutrit is a business, and I will appear on component and Utir Tobit, Tahuetzilat, Trastore, with other Sturebulati. Summits near Cha could ever be Kneval Batsachiro. I was Gandhi Hill to go pizza road. Chamohol, this is the Azri Duke Academy, that we must show town temas, Emito Rakari, Mikuleva Doba, Akaris, Sursati Sumneva, Wambra component, it will tell me sorry, Takao Shireba, the truly Aristastronomy industry is to say. Ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რასაც ეხლა ბატონი დავით კრემალაძე აღწერებს. Კიდევ ერთი კითხვა, როდესაც უნდა ველოდოთ უკვე აი კონკრეტულ თქვათ დროს, თარიღს, სახელებს და გვარებს იმ ადამიანების თქვათ ვინაობის გარკვევას, ვინც ამ ყველაფერში იქნება. Მეთფულს მისცემს სამინისტროს და სააგენტოს და იქნება ეს ყველაფერი შესაბამისად ბიუჯეტში ასახული. Ალბათ უკვე გაისისთვის ეხლა ამზადებთ პროექტს, ათა თავრობაზე წარდგეს კონკრეტული ბოკუს დორთან ურთიერთობის, ნუ შესაბამისი საფეხურები. Tundats ჩვენ ფინანსურად ვეხმარებით ჩვენ და საკპატენტი ჯერჯერობით სახელმწიფო სფრიდან აი ამ იდეას და აი ამ ასე ვთქვათ ჩემპიონატზე წარდგენისთვის ამ დიდ ოჯახში გაწევრიანებისთვის და მე უკვე ჩაიშლება ეს დეტალები დამუშავდება და უკვე სამინისტროს ბაზაზე ალბათ სულ მალე ვიხილავთ რაღაცა ერთეულს იუნიტს რომელიც უკვე მიხედავს უკვე ქვეყნის და სამთავრობო დონეზე აი ამ კულინარიულ და ზოგადად მიმართულებას. Მოკლედ და კონკრეტულად დავით ხემალაძეს დიდი მადლობა, იგი ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა. Ლევან, აქვე მინდა შენი შეფასება საჯარო სამსახურის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირისგან, რომელმაც ფაქტიურად დაადასტურა არას განზრახვა, არამედ უკვე კონკრეტული გადაწყვეტილება, რომელიც სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ის რაზეც თქვენ პირადად მთელი გუნდი, მათ შორის აქ დამსწრე სტუმრები შრომობდით ბოლო წლების განმავლობაში, სახელმწიფო დონეზე იქნება მხარდაჭერა. Დიახ, ანუ ესე იგი ცოტათი ორი სიტყვით ადრე დავიწყებ, ანუ ესე ანუ ზუსტადაც ანუ რასაც ვამბობთ, ყველანი დაბნეულები ვართ ამ დაბნეულები ვიყავით ამ სფეროში. ხშირად არ ვიცოდით რომელი ორგანოსთვის ორგანიზაციისთვის ესე ვთქვათ, მიგვემართა და მივდიოდით სამ ძირითად ნაწილში. ეს არის ტურიზმის დეპარტამენტი, ეს არის
გვინის ეროვნული სააგენტო, ეს არის სოფლის მეურნეობა და ეკონომიკის სამინისტრო. აი აი დავდიოდით აი ესე ხანერთან ხარმეორესთან გამოიკვეთება როგორც ამ ბოკუს დორზე ჩასვლა მე როდესაც იქ ჩავედი და უყურებ გასტრონომიის გამოცდილება სხვა რამეა მაინც რა. როდესაც უყურებ მაგალითად უნგრეთის ტენს და ვხედავ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს, ხო დიდი ლოგოები ახატია პირდაპირ სოფლის მეურნეობის სამინისტრო უნგრეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს, ხო? ეგრევე მივედი უკვე სოფლის მეურნეობასთან უკვე. და მე მინდა დიდი მადლობა როგორც ბატონ დავითს, ასევე ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ლევან დავითაშვილს, რომელმაც ერთ მიღებიდან დამიმტკიცა ეს პროექტი. სიმართლე გითხრათ, სამეგობრო წრეში ან ესე ვთქვათ, ჩვენ გასტრონომიულ ოჯახში ვინც ავართ, არც კი გჯეროდა ამისი პირველად რომ გამოვედი, ანუ იმიტომ რომ თქვენ უკვე პირდაპირ ეთერში არა, პირდაპირ ეთერის გარდა ძალიან თანამშრომლო ბატონი დავითი ძალიან გვერდში გვიდგას ახლა. იგი არის გამოყოფილი ზუსტად ამ პროექტის ასე ვთქვათ მართვაში და ჩვენ დახმარებაში და სახელმწიფოსთან კომუნიკაციაში. ასევე საკპატენტი რო ჩაერთო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და მას მინდა მოუხადოთ ეს ვთქვათ დიდი მადლობა. ჩვენი რაზეც საუბრობ და წეღანო სახელმწიფოს ხარდაჭერის გარეშე წარმოუდგენელია. რეალურად ამ ნაბიჯებს თქვავ და გასტრონომიულ ინდუსტრიას უკვე ყავს პარტნიორი საჯარო სტრუქტურებში, სადაც მივა და განვითარებაზე დაელაპარაკება რა არის და როგორ არის საჭირო. მეც მინდა გითხრათ, ანუ ამ ეტაპზე არსებობს ლევან კობიაშვილის კულინარიის საქართველოს კულინარიის ფედერაცია. ამ ეტაპზე ზუსტადაც რო ჩვენ ვეხმარებით კულინარიის ფედერაციას ამის გაკეთებაში, იმიტომ რომ ეს არის შეფმზარეულების ჩემპიონატი და მომავალში ვფიქრობთ, რომ ამ ორგანიზაციამ უნდა გააგრძელოს შემდეგ წლებში. ჩვენ ვართ უბრალოდ დამხმარე ადამიანები და ერთობლივად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ და კიდევ რამოდენიმე გასტრონომიულმა ასე ვთქვათ წევრებმა რომ დავაფუძნოთ გასტრონომიის ასოციაცია, რომელიც აი უკვე დასაფუძნებელია აშკარად. უკვე დაფუძნებული გვაქვს. აა, უკვე დავაფუძნეთ, ანუ უბრალოდ ამას ბევრს ავლაპარაკობთ, იმიტომ რომ შიდა სტრუქტურიზაცია ცოტათი ისეთი ამბავი არის და აი მაგას ნელ-ნელა დავიწყებ მაგაზე მუშაობას, იმიტომ რომ ბევრი კულინარული ამბები არის. იმ შვიდ ახალგაზრდაზე მინდა ვიკითხო და იმ ადამიანებზე, ვინც წარადგენენ საქართველოს იანვარში, რა პრინციპით როგორ შეარჩიეთ, ვინ იქნებიან, ვის ვიცნობთ, ვის არ ვიცნობთ, როდის გაგვაცნობთ რა ხდება? დიახ, ამას გაიცნობთ 10 დეკემბრის შემდეგ. ამაზე ძალიან დიდი ესეთი აჟიოტაჟია, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სურვილი რომ მოხდეს აქ, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ არის სპეციალური კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც არის მიახლოებით 100-მდე კრიტერიუმი, უნდა იყოს 28-დან 32 წლის ასაკამდე, ერთი რაც მინდა ვთქვა და არც ძალიან ესეთი ახალგაზრდა უნდა იყოს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ აგვაქვს ესეთი რაღაც, ანუ ბოკუს დორსა აქვს თვითონ 22 წლიდან 27 წლამდე, მაგრამ ჩვენ ამ ასაკის ისეთი პროფესიონალები არ აკვავს ჯერ, ანუ აქთან გამომდინარე ცოტათი თამასა იქის გადაოციეთ და ანუ 28-დან ასე 32 წლამდე 10 დეკემბრის მერე გაგაცნობთ, ეს 7 ადამიანი არ იქნება ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი შეფმზარეულები, ესე ვთქვა ცნობილი შეფმზარეულები, ეს იქნებიან უფრო ახალგაზრდები, რომლებთაც მნიშვნელოვანია რომ გაეზარდოთ ის мотиваცია, ნახონ რა ხდება საერთოდ ქვეყანაზე და აი უფრო მოინდომონ ასე ვთქვათ, ანუ ეს ყველაფერი და თან დაინახონ ჩვენი ერთობაც, ანუ ძალიან ანუ ამ ეთერში ვფიქრობდი რა რისთვის მოდიოდი, მადლობა გიორგის ამ დახმარებისთვის და მინდა მოუწოდო ბიზნეს სექტორსაც რომ ნებისმიერი დაწმუნებული ვარ უნდა ჩაერთნენ რაღაცნაირად ბიზნეს სექტორი არ არის სარესტორანო ბიზნესი, ტურიზმი, მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მათთვის მნიშვნელოვან საქმეს ვეწევით ასე ვთქვათ. ჩვენ კიდე ყოველთვის ზად ვიქნებით რომ ეს ყველაფერი მაქსიმალურად გავაშუქოთ და მადლობა რომ ამ ინფორმაციებს ყოველთვის გვატყობინებს. მადლობა ქაპიტონ დალიცატავას მობზანებისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მადლობა ქეთი კვიჯიძეს კულინარიული ექსპედიციის ხელმძღვანელს, დავით ყემალაძეს კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე და ლევან ქობიაშვილს, რესტორატორი, გასტრონავტის დამფუძნებელი.